ალბებით მე ჟურნალისტი თამნაო ჩიძევარ და ეთერში ასამ პროტის კარიბჭოს ხალხურეული გადაცემა კვირის აქცენტი. პარლამენტმა პირველი მოსმენი თვითმართველი ქალაქების შეერთებას მხარი დაუჭირა. აქედან გამომდინარე დიდი ალბათობით ახალციხეს თვითმართველი ქალაქის სტატუსი აღარ ექნება. თუმცა მას შემდეგ, რაც ქალაქი და თემი გაერთიანდება, შესაძლოა მას მუნიციპალიტეტის ნაცვლად სადროშო ეწოდოს. სახელწოდების ასე შეცვლის შესახებ ადგილობრივი თვითმართველობის განვითარების ხანგრძლივ ვადიან სტრატეგიაშია ნათქვამი. დღეს ჩვენ ხელისუფლების ამ ინიციატივაზე თვითმართველი ერთეულებთან მიმართებაში და ასევე ფაქტობრივად უკვე მიღებულ გადაწყვეტილებაზე ვისაუბრებთ. გულისხმობთ, პარლამენტის მხარდაჭერილ კანონპროექტს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ისტორიკოსი და არასამთავრობო ორგანიზაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ქალბატონი ცირა მესხიშვილი და ოპოზიციური პარტიის ევროპული საქართველოს წარმომადგენელი გელა დემეტრაძე. ყოველთვის დაძაბული ვარ ხოლმე თქვენთან მიმართებაში, ბატონო გელა, რაღაცა არამერიოს და ახლაც ეს დამემართა. ბატონო გელა, თქვენგან რომ დავიწყოთ, პარლამენტმა პირველი მოსმენით 86 ხმით 10 წინააღმდეგ კანონპროექტს მხარი დაუჭირა, რასაც ფაქტობრივად ელოდა საზოგადოება, თუმცა პარლამენტამდე ფაქტობრივად ჩვენი დეპუტატების უმრავლესობამაც საქართველოში მხარი დაუჭირა. მართალია, ჩვენი დეპუტატების გადაწყვეტილება არსობრივად არაფერს ცვლიდა, თუმცა მათ მხარი დაუჭირეს იმას, რომ ქალაქს გაუქმდეს თვითმართველი ქალაქის სტატუსი. თქვენი შეხედულება ამ საკითხთან დაკავშირებით არის ცალსახად კრიტიკული და აი რატომ კიდევ ერთხელ რომ განვიმარტოთ თუ შეიძლება. ეს მოსალოდნელიც იყო, იმდენად სწრაფად ყველა მუნიციპალიტეტში საქართველოში, სადაც მსგავსი სიტუაცია იყო, ორ დღეში ჩაატარეს საკრებულოს ხდომები და ყველა მერთხმად ზარზე იმით მიიღეს ეს გადაწყვეტილება, შემდეგ მთავრობა მიაწოდა პარლამენტს და პარლამენტთან სათქმა უნდა მიიღო და დაამტკიცა. რატო ვართ კრიტიკულად განწყობილი ამ საკითხის მიმართ? Ну თავის დროზეც, როდეს 2014 წელს, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, გააფიარა ხელისუფლება, ვაპირებდა დეცენტრალიზაციას მსგავსი მოდელით, ჩვენ წინააღმდეგი ვიყავით, იმიტომ რომ არავის აი კონკრეტულად გათვლილი არ ქონდა ეს რა ხარჯებთან იყო დაკავშირებული, რას გამოიწვევდა შეგვიცოდა და ნაჩქარევად გვეჩვენებოდა. Ну, მაგრამ მაინც მიიღეს ეს გადაწყვეტილება, მოხდა, ну, ახალციხის მაგალითზე ქალაქი გამოიყო თვითმართველ ქალაქად, ну, ეს ზოგადად ცუდი არ არის, რა თქმა უნდა, კარგია დემოკრატიის ხარისხის განვითარებისთვის და ეკონომიკის წინსვლისთვის, რაც უფრო მეტი თვითმართველი რგოლი იქნება სახელმწიფოში. მე მიმაჩნია, რომ ეს უმჯობესია. თვითონ ამ ქალაქის კვიდრი ვარ. მაგრამ დღეს ახლა, ანუ შემდეგ ახლა 2014 წელს 14 წლიდან შემდეგ ცოტა ხარჯი არ გაუღია სახელმწიფოს ქვეყანას გადასახადის გადახდელის, ასე რომ ვთქვათ, მიერ გადახდილი თანხების გულისხმობ, ეს გაყოფის პროცესი, ადმინისტრაციული შენობები, შემდეგ უაზროდ გაიბერა შტატები, შეიქმნა. რასაც ყოველთვის აკრიტიკებდით, ახლა კი სწორედ ამაზე აკეთებს აქცენტს ხელისუფლება, რომ ხარჯებს შეამცირებს, თუმცა ხარ თქვენი კრიტიკა მაინც არის. მაგრამ ახლა უკვე, ანუ ეს თანხა ადრეთუგმიან ჩვენ მაინც მივალთ იმ ნაბიჯამდე, რომ ახალციხეს კვლავ მოუწევს დაიბრუნოს თვითმართველი ქალაქის სტატუსი და უკვე დღეს უკვე რაღაც ნაბიჯი გადადგმულია. ამას გულისხმობ თქვენ მას შემდეგ, რაც შესაძლოა ხელისუფლება შეიცვალოს პარლამენტში და შესაძლოა ხელისუფლება შეიცვალოს ეკონომიკური ქვეყნის იმ დონემდე მივიდეს, რომ უკვე თავისუფლად ამოიშვიოს და უშვათ ქვეყნის ბიუჯეტმა და შეძლოს იტვირთოს ეს უფრო მეტი თვითმართველი რგოლი. მაგრამ რას ვამბობ რა, უკვე რამდენიმე ნაბიჯი ამ მიმართულებით უკვე გადადგმულია. ჩვენ ახლა ამ დახარჯულ თანხას, ამ წინ გადადგმულ ნაბიჯებს, ესე იგი ამ თანხას ყრით წყალში და ამ წინ გადადგმულ ნაბიჯებს ისე უკან მოუდგა. რამდენი წარმოგიდგენიათ, რომ ისევ ეს საკითხი დაბრუნდეს ხელახლა დღის წესრიგში და ისევ მოხდეს გაყოფა თვითმართველი თემის და ქალაქის? რა ვიცი, აი ცოტა უხეშად ვიტყვი, კვირაში ცხრა პარასკევი აქვს და როდესაც გადაწყვეტავენ და ვირას მოიფიქრებს, ეს ძნელად პროგნოზირებადია, თუმცა როგორც ჩანს, ცალკეულ ადამიანების ახირებებზეა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის წინსვლა და სხვადასხვა გადაწყვეტილებების მიღება. ამიტომ შეიძლება ხელისუფლებაში რაღაც მართული რგოლი შეიცვალოს, ან პარლამენტის თავმჯდომარე შეიცვალოს, ან რომელიმე მინისტრი შეიცვალოს და კვლავ დადგეს წესრიგში. ეს საკითხი დაბრუნდეს განსაკუთრებით. ქალბატონო ცირა, რაც ეს საკითხი დადგა დღის წესრიგში, თქვენი სტატუსები, კომენტარები სოციალურ ქსელში არის ყოველთვის კრიტიკული და თქვენ ამ საკითხს ასევე სოციალურ ქსელში გამოეხმაურეთ, როცა ქალაქის საკრებულომაც დაუჭირა მხარი, ვიდრე პარლამენტი, ასე ვთქვათ, ამ პირველი მოსმენით დაუჭერდა მხარს კანონპროექტს. რაში ხედავთ მთავარ საფრთხეს?
Arashi vkhedav tavar sapthes da pirveli rikshi es bolo gadatsebebitsi munatsileoba televiziashi sul opozitsiur partiertan ertat mitsavs khobe da akhla sa ise ukro es khumro ara khumro ara khumro raskvamda ara raskvamda me imis kvamida rom ganskhovebuli azri raskvamda gan miukhedat imsa rom opozitsiuri partia ara opozitsioni neutraluria to ara samtoroba etnairi sheleba khondes amashi metki araperi ar ari gasakveri ჩემთვის იყო ძალიან დიდი შოკი, სიმართლე რომ გითხრათ, ახლა ვიღაცამ შოკი. როდესაც გავუკუნდა ინიციატივა, აი, როცა პირველად წავიკითხე თვითმართველობი, არა, ის იყო პირველი შოკი, როცა წინადადება და მე ხოთაშორის ვიფიქრე, რომ ეგრე რაღაცები შემოგვდიათ ხოლმე აზრები და მე რაღაცნაირად არ მიცემია ხოლმე შლები. ხო, ბევრი რამდენიმე თემა იყო ასეთი და არ დავიჯერე სიმართლე რომ ვთქვათ, არ მიცემია ყურადღება, თუმცა აღვხოთ ჩემთვის. მე უკვე როდესაც მართლად გაგრძელდა ამაზე საუბარი და უკვე იქ გარდა ინფრასტრუქტურის სამინისტროსა უკვე პარლამენტმაც დაიწყო ამაზე საუბარი და სერიოზული განხილვები დაიწყო, სიმართლე გითხრათ, მე შემეშინდა, იმიტომ რომ მე ამაში დავინახე არა მარტო ის, რომ ჩვენი ქალაქი და ის დანარჩენი 6 ქალაქი და მე ჩემი ქალაქი მადარდებს, ახლა გორელმა თავის ქალაქზე იფიქროს, ხო? იმიტომ რომ მე ახალციხელი ვარ, მიყვარს ჩემი ქალაქი და ძალიან ამაყი ვიყავი, როცა გიაკუპაძემ გამოგვიცხადა, რომ იცი ჩვენ ახალციხის მერი გვეყოლება და მოგვიგდებელ თქვენ აირჩევთ ას რაღაცა 25000 კაცი თუ რაღაცა და მართლა ძალიან მიხარო და იმიტომ რომ მე ნახევარი მსოფლიო და ვიცი თვითმართველი ქალაქების დადებითი ხარები. მაგრამ ყველაზე მეტად დამშოკა იმან, რომ ძალიან დაჩქარებული წესით მოხდა გადაწყვეტილებების მიღება ადგილებზე. იმდენად, რომ მე ვფიქრობ, რომ თვითონ საკრებულოს დეპუტატებმაც ვერ მოასწრეს გააზრება. და ახლა მე როდესაც საყვედურო, ძალიან ხშირად საყვედურობ, იცით, აი ყველა შეხვედრაზე საყვედურობ, რომ ყველა ჩვენი მეგობარი. იცით რა შეასაქმე? ცალ-ცალკე დავშოთ, გნებავთ იგივე ინტერვიუებში სამხრეთის კარიბჭესთან, გნებავთ სოციალურ ქსელში კომენტირებისას და სტატუსებისას, ყოველთვის იქნებოდა უარყოფითი დამოკიდებულება იგივე ოპოზიციის, იგივე არასამთავრობო სექტორის, თუმცა ეს პროტესტი ქალაქში არ გამოჩენილა. ორივესთან მაქვს ეს შეკითხვა, ბატონო, თუნდაც თქვენი მხრიდან, ოპოზიციის მხრიდან იმ ხებში როცა ვიცოდით რომ დანასებული იყო თუნდაც იგივე საკრებულოები შეიძლება ამ საკითხზე არც არასამთავრობო სექტორის და არც ოპოზიციის პროტესტი ქალაქში არ იგრძნობოდა რატო მიუხედავად იმისა რომ ვიცოდით ყველას პოზიცია ჩვენ ოპოზიციამ ახლა რა შეგვეძლო გავაკეთეთ ხმაურობდით იგივე თქვენი საშუალებით იგივე საკრებულოს ხტომაზე მე ვფიქრობ რომ ცოტა მოსახლეობის ინერტულობის ბრალის რა თქმა უნდა აზრიც არ გქონდა და თამუნა და ჩვენ გამოვცადეთ აი მე გეტყვით გახსოვთ რამდენი უსაფრთხოებაში გოდიში თქვენ ხო აი მოსახლეობაში უკვე სამწუხაროდ დამკვიდრდა ის რომ აი აზრი არ აქვს ასაცუდად მაინც იმას ისამ ეგერთი მე ეს ინერტულობა ეს უნდა დაინგრესოს ხო შეიძლება და რა აი რაღაც ან კონფერენცია პრესკონფერენცია მოწყობილიყო ან არ ვიცი რაღაცა რაღარ ბევრი ფორმა არსებობს იმისთვის რომ პროტესტი გამოხატო კიდე უფრო ხმამაღლა და კიდე უფრო სხვანაირად იმისთვის რომ ეს კიდე უფრო მეტ ადამიანს გაგონო თუმცა თქვენი გეთახმებით აბსოლუტურად პირველ რიგში ასოციაცია ტოლერანტმა იმ დანარჩენ 100 ორგანიზაციასთან ერთად ძალიან ოპერატიულად ჩვენ გავემგზავრეთ თბილისში შევიკრიბეთ ძალიან ოპერატიულად გავაკეთეთ საპროტესტო ხა ეს დიდი დონეა პარლამენტში ცალკე გაიგზავნა და ჩვენი პოზიცია და დოკუმენტს ხალხის სამხრეთის კარიბჭეს მოეწერა ხო მაგრამ მე მითუდონ პირადად მივიღე განხილვა როდესაც ამაზე იყო საუბარი იმ პლატფორმის წევრებად ჩვენ მაგრამ ჩვენ ძალიან წარე გამოცდილება გვაქვს რამდენი აქცია ჩავატარეთ აბა გაიხსენე ყოფილ პატიმრებთან დაკავშირებით გამოვიდით 7 კაცის მეტი ვერ გამოვიყვანეთ ხო გახსოვთ არა რა იყო უკრაინის ხარდასაჭერი აქცია იყო ვერ გამოვიყვანეთ ხალხი რა ვიცი რამდენი ის იყო და უკვე მე გავიწყდა თქვენ და სამხრეთის კარიბჭე მაშინ უკრაინის ხარდასაჭერი ხო მაგას ვეუბნები და თუნდაც ის პატიმრებს ჩვენ ყველაზე ადრე დაიწყეთ მაგრამ შეშიდ ვერავინ ვერ გამოდიოდა ეს ხებს ადგილობრივი მოსახლეობას თუ აწუხებს და ეშინია სხვა თემები შეიძლება აწუხებდა და ამაზე ხა ძალიან ბევრი აზრი მომისმენ ნეტაშენ მოგწლია გეფიცებით აი ცოტა ისეთი ადამიანები რომ ძაზე არიან რას ნიშნავს თვითმართველობა გულდაწყვეტილი ამობენ რომ აბა და მეორე მეუბნება რომ მეც საქმე არა გაქვს ეს თვითონ ხელისუფლების ბრალიც არის, ანუ უკვე 2014 წლის შემდეგ თვითმართველი ქალაქია ახალციხე. მაინც ვერ უზრუნველყო ადგილობრივმა ხელისუფლებამ, რომ მოსახლეობის ჩართულობა დაუშვათ, ნუ ერთი ნაბიჯით, ნუ
Ძალიან კარგი იყო. Ძალიან კარგი იყო ის მართველი ძალის მონათლოს ვამბობ უ აქამდე და თავანთან ხამეთი იყო ბევრი საქმე გაკეთდა სულ ასეთი მსგავსი საუბრები იყო და ახლა აღმოჩნდა მაინც და მაინც მაგ საკრებულოს ხომ სადაც მსგავსი გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ რომ ვერ გაამართლა ეს რაც იმ დღეს საკრებულოს თავმჯდომარემ თქვა ეს მიიღო ყველა საკრებულო საქართველოს სადაც მსგავსი საკრებულო ერთი და იგივე ტექსტი იყო ერთი და იგივე ტექსტი და ყველამ წაიკითხა ეს ტექსტი ეს იყო თორემ აი ხა მე გეტყვით ხა ძირითადად ის ასე შენიშვნა ეგ იყო ესეთი რომ გაიზარდა ძალიან გაიზარდა ადმინისტრაციული ხარჯი აი დამსვან ერთი კვირა და ნახავენ როგორ შევამციერებ იმ ადმინისტრაციულ ხარჯებს ძალიან გაბერილია უაზროდ გაბერილია ანუ გულისხმობთ თქვენ კადრების შემცირებით ხარჯზე ალბათ არა მარტო კადრების ოპტიმიზაცია უნდა მოხდეს რა თქმა უნდა აიბების ძალიან გაბერილია შემდეგ ხელფასს ყოიღებს ძირითადად მაღალ ჩინოსნებზე მაქვს საუბარი. ხელფასი პრემია, მეორე თვეში ხელფასი დანამატი, მესამე თვეში ხელფასი, ნუ თუ პრემია დანამატი არ არის, თუ დანამატია პრემია. სადამდე შეიძლება ეს გაგზავნოს. დიახ, ბოლო კითხვაც მინდა დაგესაოთ ამასთან დაკავშირებით, შემდგომ აი სადროშოების ინიციატივაზე მინდა გკითხოთ. ქალაქთანაცირა თქვენ საუბრობდით, რომ ეს ამ გადაწყვეტილებაზე ქალაქის საკრებულოს დეპუტატების თანხმობა იყო ერთგვარი ზეწოლის შედეგი. გარდა ამისა, თქვენ სამხრეთის კარპისთან საუბარში განაცხადეთ, როცა ამ თემაზე მუშაობდით, რომ თქვენ ძალიან ბევრს პირადად ესაუბრეთ. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, რომ დეპუტატებზე განხორციელდა ზეწოლა? სანამ ოფიციალურად მიიღებთ რა ამ გადაწყვეტილებას, ხო, და უცბად გავიკითხო, ჩვენ ხო გახსოვთ, რომ ძალიან უცბად იმ დღეს რაღაც სხვა ღონისძიებაც იყო და ვერ წავედი მეორე ღონის იმ სხვაზე, მე მინდოდა დასწრება და ვერ შევათავსე. ნამდვილად არ ველოდი და რაღაც იმედი ჰქონდათ ყველას, რომ რეალურად ეს გადაწყვეტილება არ იყვნებოდა ასე სასწრაფო და ისე როგორც კონსტიტუცია იქნებოდა განხილვის საგანი. ხო და მე უკვე მე შემდგომ შეხვედრებზე მეუბნებოდი რომ იცით რა კარგად იქნება კაპიტონცი რა უკეთესი რაღაცას გვთავაზობენ. ანუ მატერიალურად უკეთესი შემოთავაზების დაიჯერეს, ირწმუნეს და ამიტომ იღებს ეს გადაწყვეტილება. მე ასე მითხრეს რომ ჩვენ ვიჯერებთ რომ უკეთესი სიტუაცია იქნება, აი ნახავთ უფრო ბევრი კარგი საქმე გაგეწნება. თქვენ როგორ ფიქრობთ? მაგრამ მე ეს რა თქმა უნდა ამჯერა. ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რეალურად ქალაქის დეპუტატები რეალურად მოხდა ყველგან ერთი და იგივე, მიიღეს დავალება და უმრავლესობის ასე ვთქვათ დეპუტატებმა ერთხმათ მიცეს ხმა ამ დავალებას და არა შინაარს. ხელშეკრულების ერთგვარი ინიციატივა, რომელიც არის საშუალებული, დიახ, ეს არის საქართველოს ადგილობრივი თვითმმართველობის ეროვნული ასოციაციის მიერ მომზადებულ დეცენტრალიზაციისა და თვითმმართველობის განვითარების ხანგრძლივადიან სტრატეგიაში. ნათქვამი, რომ მუნიციპალიტეტებს შესაძლოა ეწოდოთ სადროშოები და აი ამონარიც წავიკითხავ, თუ შეიძლება, ვინაიდან ტერმინი მუნიციპალიტეტი ყველა ევროპულ ენაში ქალაქის ადმინისტრაციის სინონიმია, აუცილებელია უფრო ადეკვატური სახელწოდების ზოგადად ხელისუფლების ამ დონისთვის ფიქრობთ უპირიანია სამხედრო ტერიტორიული დაყოფის ისტორიული ტერმინის სადროშოს გამოყენება. მაგალითად, თელავის სადროშო თელავის მუნიციპალიტეტის ნაცვლად ვკითხულობთ დოკუმენტში. სამხედრო ადმინისტრაციული ერთეულის გამოყენება ეს ნახავს ფეოდალურ საქართველოში იყო ეს ფეოდალურ საქართველოში ტერმინს იყენებდნენ. მე ასერი უზრუნველყოფა. როგორც ისტორიკოსი ქალაქი რა შეგიძლიათ თქვა, ანუ რამერად არის ეს ახლოს მოკლედ იმ ესე ვთქვათ მუნიციპალიტეტის სახელი უნდა ჩაანაცვლოს სადროშო. აი თქვენ თქვენ რამდენად მისაღები ეს ინიციატივა? როგორც მუნიციპალიტეტს რას უწუნებენ? მშვენიერი სახელწოდება და მთელ სოფლიოში ადაპტირებული და აპრობირებული ეს სახელწოდება, მშვენივრად ისმინება ჯერ საერთაშორისო ტერმინი, ეგ ერთი. მეორე, ჩვენ მეტყობა თანდათან მსგავსებით ჩვენ უახლოეს მეზობელს, რომლებმაც ყველაფერი თარგმნეს. პარლამენტიდან და პრეზიდენტიდან დაწყებული ყველაფერი ნათარგმნია იმენაზე. ჩვენ უნდა დავიწყოთ ახლა და ვთარგმნოთ ყველაფერი. მაშინ ვთარგმნოთ პრეზიდენტი, ვთარგმნოთ პარლამენტი, ვთარგმნოთ დეპუტატი, სიტყვები ვთარგმნოთ. აღარ გვინდა ეს ლათინური და ევროპული სიტყვები. მე რა თვითონ დროშა რა ქართულია? გადაშალეთ ეგ განმარტებით ლექსიკონი და ნახეთ. არ არის ქართული სახელი დროშა?
Дорогада арко рам хла харджебтан ар дакавшиле. Я хам харджебзет тихо. Кадарквас харджебтан икнеба дакавширебули, мере шемде киде сва моификрепс, ро моди исе муниципалитетзе дабундет та игеве ис чадуснури цре, магра проблемები, сва проблемები упро метия да моди а проблемებს михедон ჯობია. Виде ситква муниципалитетис. Это вис мостис хом эсети азреви чамхида имис туинчи ра. ეს სადროშოს აიდან მოიგონეს? როცა ისტორიას სწავლობთ, ძალიან მიხარია, როცა ვამობ ამის სადროშო ის სადრო. ეს უხდება ფეოდალურ პერიოდს და შუა საუკუნეებს. ბიჭო, 21 საუკუნეში, ტექნოლოგიების საუკუნეში სადროშოს რომ მირქმევ, ეხა თუ ემს გავსები დაუშვათ ინგლისს, საგრაფოები და ის არა სამხარეები და იგივე დაუშვათ გერმანიაში რაღაც მხარეები. ეს სულ მოდიოდა უწყვეტად და სულ კონდათ და შეინარჩუნეს სამწუხაროდ მაგათ ის 70 წლიანი კომუნისტური ხანა და ის რაღაც მოდერნიზაციის არ გაუვლიათ და შეინარჩუნეს რაღაცეები, თუმცა კი მუნიციპალიტეტი სიტყვა და მერია არსებობს. მაშინ მე ეს რა უნდა დავარქვა? მითხარით. თავადი? დიდი თავადი, კნიაზი, თუ რა დავარქვა? ვერ გავიგე რა საშიშრელებაა. ან თუ ქართ გაქართულება უნდათ ამას წინათ იყო კიდე ეს ბულინგი რატო არ და ერთის რატო არ არის ქართული ეს ჯარ არის ეს ტერმინი ქართულად რა ვქნათ? ძალადობა ხო ბავშვებში ბულინგი ნახტნენ ახლა ეს პროფესორები აკადემიკოსები გინდათ რომ თარგმნით ქართულად ხა თარგმნით მაგრამ არც როშა რო არ არის ქართული ან რა ასისულელია ეს რა სამხედრო ადმინისტრაციულზე ალაპარაკი დავაჭერინოთ ხმალი ჩავაცვათ მაშინ მუზარადი და ჩიხტიკოფები ჩავიცვათ და ვიაროთ ახადგინდა მაშინ ეს ეს ბეთმეგლა გაყოფის ან როდესაც გაიყო თები და მუნიციპალიტეტი ეს მტკივნეულად არ მომხდარა მაგალითისთვის შეიძლება მხოლოდ ის გავიხსენოთ რომ საბავშვო ბაღებში შეწყდა სასწავლო პროცესი იმიტომ რომ ტენდერების გამოცხადება ვერ მოხერხდა და დოკუმენტების მოწესრიგება იყო ამ დიახ საჭირო როგორ ფიქრობთ თქვენ რეალურად უკვე ფაქტობრივად უდგებით იმ რეალობის წინაშე რომ უნდა მოხდეს შეერთება რამდენად მტკივნეულო იქნება ეს შეერთების არა უტკივნეულად ნამდვილად არ იქნება ჩატარდება ეს ძალიან ბევრი ადამიანს ჩვენს თანამოქალაქეს ჩვენს მუნიციპალიტეტის მასხოვებს მოუწევს სამსახურის დაკარგვა რაც სამწუხაროა და შემდეგ უკვე ახალ თანამდებობებზე სანამ კიდევ შეიძლება სულ ახლები მოიყვანონ კიდევ სანამ ისინი გაერკვევიან მოთქმნეულოთ ნამდვილად ვერ შეიძლება. საკმაოდ სერიოზულ ქაოსთან გვექნება საქმე, სანამ ეს ყველაფერი დალაგდება. დიახ, მაშინ როდესაც გაიყო შეიქმნა კომისია, რომელმაც შეისწავლა ორივე ასე ვთქვათ, ქონება აღწერა და დაუშვათ ხელმძღვანელობდა ამ ყველაფრის მოწესრიგებას. ახლა მსგავს კომისიის შექმნაზე საუბარი არ არის, თქო, როგორ წარმოგიდგენიათ თვითონ მუნიციპალიტეტში ამ პროცესის მიმდინარეობა? მე ჯერა წარმოვიდგენია, კიდე ვიცით, ახლა წარმოვიდგენია, რომელ შენობაში უნდა განთავსდნენ ყველანი ერთად. მე მაინტერესებს რომ ეს შენობაში იქნება, იმიტომ რომ ის ამხელა მერიის შენობა რისთვის, ისიც ამხელა ფულია გადახდილი ეკა და ის მე მგონი ერთი პერიოდი გაყიდულიყო სასტუმრო უნდა ყოფილიყო იქ. იყო ამაზე ლაპარაკი, დიახ, თუმცა არ გაყიდულა. Ну самостоятельно гадаться надо и брунес უკვე. მე ენას კი არ ვარ რატო იყო გადაცემ. სასტუმრო უკეთესი იქნებოდა, გაკეთებულიყო, ვიდრე თუ ეს უნდა გაერთიანებულიყო, რომ დარჩენდიყო კი ბატონო. შვენიერე შენობაც კარგად არის გაკეთებული და მერიაც იქნებოდა. არ ეხლა რა უნდა ქნა სად უნდა შეერთნენ რატო მე ხელახლა კიდე ახალი ავეჯი უნდა შეიძინონ ხელახლა კიდე ახალი ინვენტარი არა მე არ ვიცი ეხლა რა მოხდება მანქანები უნდა დაიმე რა უნდა მოხდეს ეხლა ეს ყველაფერი ხო ხარჯებთან არის ჩვენი ჯიბიდან ამოღებული ფული კეთდება ხო ეხლა ის ხო არა საკუთარ შემოსავლებ მე ეს დასამ გამგეობას ჩვენი ფული და ბიუჯეტი და ხო ფინანსდება ჩვენ ვიხდით ამ გადასაყატებს ხო და აი ეგ მაწუხებს მე ძალიან დავანებოთ იმ ხელბაზებს და დანამატეს დაანჭენი ხარჯები ბოლოსაბოლოს ვიღაცამ ხომ უნდა იფიქროს ამაზე კაცო ნურს მოფრინდები ნურს გაფრინდები დღეს ეს მინდა ყვალეს მინდა ესე არ შევ დაგონებონ თავი კაცო ამ ექსპერიმენტებს დაანებონ თავი და იზრუნონ იმაზე რომ ეხლა ბანკიდან მოვდივარ
ცრემლები მადგას თვალზე ამ გაუბედურებულ ხალხს რო უღურებ. ყველა არის მუსული რეფინანსირებისთვის. ვალს კი ვერ იხდის. ხო ხდებით რა ხდება? ეს არის ქვეყნის ძალიან მძიმე სიტუაცია. დიახ, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. ბატონო, მინდა გკითხოთ, ძალიან ხშირად უკავშირებენ ამ შეერთების საკითხს არჩევნებს. რომ დავშოთ იგივე ოპოზიცია ოპონირებს ხოლმე ხშირად ამ მიმართულებით, რომ სხვადასხვა ბევრ კანდიდატთან შედარებით ერთ კანდიდატზე უფრო მარტივად მოიგებს დავშოთ ხელისუფლება არჩევნებს. ანუ მას ურჩევნია რომ ერთი კანდიდატი ყავდეს ერთისთვის იბრძოლოს, ვიდრე ბევრი მითმედეს იმ მუნიციპალიტეტში, რომელშიც პირველი ტური გასულ არჩევნებზე წააგო. აი თქვენ როგორ ხედავთ მოკლედ მომავალ არჩევნებს ამ თვალსაზრისით? ხელისუფლებაში ყოფი, ну, ყველასთვის, რა თქმა უნდა, ერთ ფრონტზე ბრძოლა ჯობია, ვიდრე რამდენიმე ფრონტზე, რა თქმა უნდა, შეერთება პირველ რიგში მათაცვით. და უკავშირებთ, რომ შეერთება შესაძლოა მომხდარიყო თავიდანვე იმ მიზნით, რომ ეს არჩევნებში ბრძოლა არ გაჭირვებოდა, გაქცეულებოდა. რა, ისიც ეხლა ზუსტად ამ არც ვადა ვერც დავადასტურებ, ვერც ვუარყოფ, მე უფრო ისეთი სხვა ინფორმაცია მაქვს, რომ ეს დღევანდელი პარლამენტის თავმჯდომარის ასეთი დაჟინებული მოთხოვნა და ინიციატივა იყო, რომ კვლავ შეერთებულიყვნენ ეს. ეგ უფრო უარეს კიდე. მუხტარი იყო ეს ახლად გაყოფილი თემების კვლავ შეერთება. დიახ, და ბოლო კითხვა მაქვს, თვითონ ბოდიში, თვითონ ასე ვთქვათ, ყოფილი პრემიერ-მინისტრი ოცნების თავდაპირველი ბატონი ბიძინა ივანიშვილი ძალსახად მომხრე იყო იმის, რომ დაყოფილიყო და დაყოფილი დეცენტრალიზაციით შეგვიდა, რომ დეცენტრალიზაცია იქნება ჭეშმარიტი და მართლა ძალიან მომეწონა იმ პერიოდში, როდესაც ამას აუბრობდა და ძალიან ნასიამოვნებით დარჩა, რომ ადამიანმა იფიქრა, რომ დეცენტრალიზაცია უნდა იყოს რეალური, რომელიც იყოს საჭირო. მაგრამ მე რა მეცინება, იცით, თუ მართლა არჩევნების გამო არის ეს ჩაფიქრებული, რომ ამას წინათ ერთ-ერთმა კორესპონდენტმა კიდემ მკითხა და მე რატომღაც არ გავიმეორე ის და რატომ გეტყვით. ეს არის მაშინ ჭკუამოკლეობა. თუ მიზეზი ეს იყო. რას გულისხმობთ? აი რას გულისხმობდა 2012 წელს მიშა სააკაშვილსაც ეგონა რომ გამოიმარჯვებდა, მაგრამ არაფერ არ უშველა. მაინც ხალხმა სხვა, ანუ ცუდი გაგებდი კი არ ვამბობ, სხვა არჩევანი გააკეთა, ანუ ესეთი უპრეცედენტო შეიძლება იყოს ახლა ისეთი არჩევნების პერიოდი, მოდის ხალხი სხვანაირად აზროვნებს, რომ აი შეერთებაც შეიძლება არ მოგიტანოს არაფერი და საერთოდ არ დაგიჭირო მყარი. ახლა ამაზე გათვლა რომ ალბე არჩევნებს მოიგებ, იმიტომ რომ შევაერთე ერთეულები არის სისულელი. ხო, მოხდა რაღაცები, რომელსაც არავინ არ ელოდა. მაგრამ თურმე შეიძლება ეს მოხდეს. ხალხის ნება არის თუ როგორც არ უნდა იყოს დარღვევა თუ არ არის დარღვევა. მოულოდნელი შედეგები, მე მაგათად ველოდები მოულოდნელ შედეგებს. მოულოდნელი ეს იქნება ოპოზიციის გამოძრავება. არა, მე მაგას ვერ ვიტყვი, სად არის ერთი ოპოზიცია, ისე დაიშალა მარტივმა პრობლემად, ვეღარ გავიგე რომელი ოპოზიცია და რომელი პოზიცია. მაგრამ ზოგადად ვამბობ, რომ მე სხვა რამის მეშინია. მე მეშინია რომ საერთოდ ხალხი არ მივიდეს არჩევნებზე, თვითმართველობის არჩევნებზე და საერთოდ რო არ მიიღოს მონაწილეობა ამ შედეგს ველოდები. და არა იმიტომ რომ რომელიღაცა ოპოზიციურ პარტიას მეტი მხარდან დამიჯერეთ. იმიტომ რომ დაიღალა ხალხი. აღარ შეიძლება ასე მოექცეს საკუთარ ამომრჩეველს, საკუთარ ხალხს. დედინაცვალი ზღაპრებში, ქართულ ზღაპრებში გერს არ ექცეოდა. ასე ჩვენ როგორ გექცევა ჩვენი ხელისუფლებები? და ბოლო შეკითხვა მექნება, როგორ წარმოგიდგენიათ, მოკლედ პირველი მოსმენით უკვე მიიღო კანონპროექტი პარლამენტმა, როგორ წარმოგიდგენიათ, თუ შეიძლება რომ მოკლედ შეიცვალოს სურათი და დარჩეს იგივე? გამორიცხულს. ფიქრობთ, რომ ნამდვილად გამოდება თვითმართველი ქალაქის? არა, რა თქმა უნდა, მეც ქეთავეთ ახმები გელას, რომ არც არ შეიძლება, მოკლედ რო იტყვიან, დაწერილია უკვე ზეცაში ეს. უკვე გადაწყვეტილია. გადაწყვეტილია, რა თქმა უნდა, მაგის მოგრუნება არ შეიძლება. მე უბრალოდ მართლა ეთქვათ ძალიან გულუბრალოდ მომივიდა, როგორც კონსტიტუციაზე წავიდა ბევრი განხილვები, ხო, იარა რაღაც ჯგუფებმა და დღესაც ჯერ არ მისულა იქამდე. ვიფიქრე ახლა ამაზე იქნება საუბარი და გამოვალთ. მართლა სწორი თქვით, ახლა აქციასაც კი მოაწყობთ, რასე მალე არ ველოდებოდი. საკონსტიტუციო გამოცდილებას თეატრ შენობაში მე დავუსვი პარლამენტის თავმჯდომარეს ეს შეკითხვის გავსი ან ერთ-ერთი ეს თვითმართველობის გაძლიერებაზე საუბრობდნენ ისინი. მაშინ თქვა რომ ამ წუთას ვერაფერს ვერ მეტყვა და განხილვის პროცესია და ერთ კვირაში მე მგონი ერთ კვირაში უკვე ამ საკონსტიტუციო გამოცდილებას დავრიდათ ეს ტექსტები და ეს დინარი რო აი ხოთ მოვარდება ეს დასაფიქსირებლად. კი ბატონო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ცირამ ესხაშვილი და ევროპული საქართველოს წარმომადგენელი გელა დემეტრაძე. მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.